გამარჯობა ძვირფასებო, მოდით აბა ვნახოთ თუ რამდენად რომანტიკულია ჩემი ქმარი და წავიდა. არა, ფეხის ფრჩხილებს არასოდეს არ მიღებავდო. მეათეზე. ანუ პირველზე ყველაზე მეტად რასაც აკეთებს და მეათეზე ყველაზე ნაკლებად. ყვავილებს მჩუქნის, თუმცა ძალიან ხშირად არა, ამიტომ მეხუთეზე. წვიმის დროს არასოდეს არ ვსეირნობდით, ამიტომ არ ვიცი, არ გამიცდია ეგეთი რაღაცა. არ ვიცი. კი, როცა მცირე რაღაცებს შემომაფარავს ხოლმე. მესამეზე. ხელზე მხოლოდ ერთხელ ავუყვანივარ, როცა ხელი მოვაწერეთ მაშინ. აი ესე შემიყვანა პირდაპირ ხელში. ეს რას აკეთებს ვერ მივხვდი. გადადიან ერთად გზაზე? მარტო ეგ არის? კაი, მეორეზე. ეს მიმაჩნია, რომ არ არის მაინც და მაინც ესთეტიკური. და ჰიგიენური კიდე. ფეხსაცმელს მაცმევდა, როცა ორსულად ვიყავი და მიძნელდებოდა. ამიტომ მეშვიდეზე. აი საწოლში საჭმელი არასოდეს არ მოუტანია ნამდვილად. და პირველზე იმედია. რას აკეთებს? ვინმე მიხვდა რას აკეთებს? აა, მანქანის კარი გააღო, მივხვდი და ანუ გამოდიო, ხელს გიწოდებს. კი ბატონო, ესე ხდება ხოლმე, ამიტომ პირველზე გვიან მივხვდი რა ხდება. მეგონა სახლში იყო ეს ყველაფერი და ვერ მივხვდი რა შუაში იყო ესე მიწოდებული ხელი. მოკლედ, კარგი იყო, მომეწონა ლაიქი, კომენტარი და რა თქმა უნდა გამიზიარე და ყველაფერი კარგად იქნება. პაკა!